კნობა, ეს დღეც მოვიდა. დღეს უნდა შევცვალო ბანის შემადგენლობა. დიანა, შეიძლება შენს გუნდში ვიყო. გთხოვ, საუკეთესო ჩირილდერი ვიქნები შენს გუნდში. არ მინდა ბაყაყებთან დაბრუნება. კნობა, უნდა გაიგო, რომ მე 10 კლასში ვარ, შენ 11-ში. აი, თითქმის მართლა შეუძლებელია. დიანა, შეუძლებელიც კი შესაძლებელია. მე რა რომ 11 კლასში ვარ, სამაგიეროდ ყველაფერი გეცოდნება, ვინ რას ამბობს შენზე, ვინ არის შენს წინააღმდეგ. კნოპა, იცი რა, ძალიან რთული გადაწყვეტილებაა და დრო მჭირდება, რომ ვიფიქრო. თან მინდა, რომ მეგობრული გოგოები მყავდეს გუნდში და მე და შენ მართალია ვუგებთ ერთმანეთს. დიანა, დამიჯერე, არ გაგიცრუებ იმედებს, საუკეთესო ვიქნები, 100% გავაკეთებ. კარგი, კნოპა, გასაგებია, მესმის შენი. ახლა დროა გამოვაცხადოთ, ვინ იქნება ჩემს გუნდში. წავედით. მორჩა გოგოებო, დიანა გაგვაგდებს გუნდიდან. გოგოებო, ეგრე ნუტირით, იქნებ რა ხდება. ნასტია, არ გესმის, ახალი შემადგენლობა ბანის გუნდის, ჩვენ ძველები ვართ, გაგვაგდებენ. ბაჭიებო, რატო ყვირიხართ, შეგიძლიათ დაწნანდეთ, რომ ცხელი შოკოლადი გავაკეთო. ხედავთ ბანი, ჩვენ არაფრის გვეშინია, იმიტომ რომ ვერავინ გაგვაგდებს. ხო, ნეტა ვისა იყვანენ ბანის ახალ გუნდში? ვინ ვის არჩევს დიანა? მგონი მე, პროვასტი, ბანის შეყვარებული იქნები. ხო, კი, ეგ მაგარი იქნება. აბანასია, მსათხარ კოსტუმის დასაბრუნებლად ყოველთვის ჩემთან ერთად ვერ იქნები, მე მარტო ჩირლიდერებს ხვდები. მისმინე სმაილ, თუ ვერ ხვდები, მე ჩემს კოსტუმს არავის არ მიუცემ, რადგან მე ვარ ბანი და ეგ ყველაფერს ამბობს. ნასია, მე ხო აქ ვარ, მე მაინც ვიქნები შენთან. გამარჯობა კაფეში ყველას. ჩვენ სკოლაში დიდი ცვლილებებია, ხო, მგონი ახალი ჩირლიდერები ძოლებზე უფრო ლამაზები იქნებია. კოსტა, იმედია დიანა ისე ჯგუფს აირჩევს, ვინც ჩემთან ერთად შეხვედრას ურჩევს. შენ მარტო დიანა გინდა, მაგრამ კარგი ბაჭიებიდან ვის შეხვდე პირველს მიავირჩევ. მეგობრებო, გაიგეთ, ბაჭია ჩილედერების ჯგუფს დატოვებენ ვიღაცები. ჩემი აზრით ნასტია და სტელა. არ ვიცი ბავშვო, ჩემი აზრით ნასტია და ჟენია წავლე. მე არ მადარდებს, ვის გავაგდებენ. მთავარია ბაჭია ჩილედერებს შვილ მეგობრებს ვარ დაემატოს. ვაუ, ხედავ, ყველაფერი მოწყობილია. გოგოებო, გამითავისუფლეთ ადგილი. დიანა, ეს სიმართლეა? რომ გუნდს უცვლი? კი, სიმართლეა. გოგოებო, ადექით, ერთ წუთში ბანი აღარ იქნებით. დიანა, არ უნდა დავტოვო ბანის გუნდი, არა? დიანა, ვიცი რომ გვეზიზღებოდი, მაგრამ უკვე გვიყვარხარ. ვაა, ბაჭია ჩილიდერები უკვე ტირიან. ადექით, გოგოებო, და კოსტუმები გაიხადეთ. ბანი, კარგად. ახლა ბაყაყები არიან მაგრები. დიანა, თხოვთ. დიანა, საერთოდ არ მადარდებს სმაილი, სულ შენი იყოს, ოღონდ გუნდიდან არ გამაგდო. ნასტია, ეგ არ შეცვლის ჩემს გადაწყვეტილებას. კოსტა, მგონი დიანა აღარ ხუმრობს. ხო, მთავარია, რომ სწორი ჩილიდერები აირჩიოს. დიანა, ვიცი რომ შენ და ნასტია ჩხუბობთ, მაგრამ შეგიძლია ის მე და მიტოვო, მე მისი შეცვლა შემიძლია. აი ეს, ვიცი რომ კარგად გექცევი, მაგრამ ამას რატომ ამბობ? დიანა, არც კი იფიქრო. კარგი, მაშინ ბანის ჩირილდერებს ავარჩევთ სამართლიანად. დიანა, რა სამართლიანად და მე? კნოპა, ეს უკვე შენ აღარ გეხება. სამართლიანად? ანუ შანსი ყველას აქვს. მოკლედ, ბანის გუნდში იქნება ის, ვინც ყველაზე მეტ ორცხობილას გაყიდის ქველმოქმედებისთვის. დიანა, კეთილი ხარ, მეგონა შენ ჯგუფში ახალ გოგოებს ნახავდით. ლეილა, წარმოიდგინე, ჩვენ გავხდებით ახალი ჩირილდერები. იანა, ასეთი თავდაჯერებული რატომ ხარ? დაფიქრდი, დიანა ძველ ჩირილდერებს გააგდებს გუნდიდან და ახლებს მიიყვანს. ახლები ჩვენ ვიქნებით. გოგონა ბაბთით, გინდა რომ შენს ფორმაში დავბრუნდე? მხოლოდ ის გადამრჩენია, რომ ბაბთა ვიპოვო. ლეილა, ნახე, ჩვენზე მეც სხვას ვის აირჩევს? ჩვენ ვართ ყველაზე ლამაზები, ყველაზე გამქრები და ყველაზე ფორმაში. იანა, უკვე ავნერვიულდი. ვაიმე, რა იქნება? კოსმოს ჩემპიონატი? არა, ნამცხრობის გაყიდვა იქნება. რა ორცხობილები? ვინც ყველაზე მეტ ნამცხვრს გაყიდის, ის გახდება ბაჭია ჩილიდერი. ასეთი მარტივია. კარგი, იანა, საერთოდ აღარ ნერვიულობ. მართლა ჩვენ გავხდებით ჩილიდერები. მოიცადე ლეილა, რაღაც უნდა გავყიდოთ, მაგრამ რა გავყიდოთ? არ გვაქვს ორცხობილები. მასწავლებელმა იქ თხოვ, შეიძლება თავიდან დავწერო, არ მინდა დაბალიქულო. მასწავლებელმა იქ მეც ვისწავლე ლექსი. პატრიკ, შენ გეომეტრიული პრობლემა უნდა მოგეხსნა, ლექსი კი არ უნდა გესწავლა. მასწავლებელო მაიკ, იქნებ მეც ახლიდან დავწერო, მე ხომ გოგო ვარ. კარგი ჯული, რადგან გოგო ხარ, მეორე შანსი მოგცე, მაგრამ იცოდე, ახლაც თუ ვერ ჩააბარებ, მესამე შანსი აღარ იქნება. მასწავლებელო მაიკ, მართლა? საუკეთესო ხართ, მადლობა. მასწავლებელო მაიკ, ეს რა წესია და ჩვენ? თქვენ ლუზერები ხართ, ლუზერები, თქვენი გონება საერთოდ სად არის? ამის შესახებ რას ფიქრობთ? მასწავლებელო მაიკ, მე მხოლოდ ჯიჯიზე ვფიქრობ. მე სარეცხვს ვრეცხავდი და არ მქონდა დრო სამეცადინოდ.
კარგი მეგობრებო, ბოლო შანსი. მართალია გოგოები არ ხართ, მაგრამ ერთხელ მაინც მოგცემთ შანს, რომ თავიდან დაწეროთ. მასწავლებლებმა იმ მართლობა იმედებს არ გაგიცვებთ. იმედია, ამ ლუზერებმა როგორ გამომიჭირეს. ეს ორცხობილები საიდან აქვთ? ჩვენც უნდა გავყიდოთ რამე. გონი, აი ეს გამოართვეს. ხო, წამო, აი ეს ვკითხოთ. ეს ჩემი შანსია, რომ ჩილდერი გავხდე. გთხოვთ, მოდით აქედან იყიდეთ ორცხობილები, ყველანაირი ფული წავა უსახლკარო კატებთან. ჯერ ადრეა და დეფურსელი, ხო, დაელოდე დასვენებას. გოგოებო, ბაყაყებო, ნახავთ, რომ ჩვენ გავყიდით ყველაზე მეტ ორცხობილს და დავრჩებით კიდეც გუნდში. გოგოებო, არ ვიცი როგორ უნდა გავყიდე ორცხობილა. შენ კი არ გაყიდი, ისინი მოვლენ და იყიდიან. გოგოებო, სულ გაგიჟდით, მოდით, უნდა დავიძახოთ, რომ ჩვენთან მოვიდნენ და ჩვენგან იყიდონ თორები. ისინი თუ გაყიდნენ ყველაფერს, ისინი იქნებიან ბანი და ჩვენ არა. კარგი გოგოებო, ცვლილება მალე მოვა, ამიტომ თქვენთან ბევრი მყიდველი მოვა. უნდა გაყიდოთ, ვინც გაყიდის ყველაზე მეტ, ის იქნება შემდეგი ბანი. და, ანუ მე არ ვიქნები, მე ხომ არ ვყიდი ამ მოწყობილებს. კნოპა, მოთმინება. ნახავ დიანა, რომ ჩვენ გავყიდით ყველაზე მეტ ორცხობილას, ყველაზე გემრიელი ჩვენ გვაქვს. ხო, და გუნჩის დავრჩებით. ძალიან კარგი წარმატებები. უი, და ბაყაყებო, იმეც არ კარგავთ. ხო, გინდათ შემოუერთდეთ ბანის? გვინდა. და ჩვენ უფრო მეტ ორცხობილას გავყიდით, რადგან ფული წავა უსახლკარო ცხოველებთან. ხო, კარგი გოგოებო, ცვლილებებს ელოდეთ. ნახოთ, ვინ არის თქვენში ყველაზე ჭკვიანი და ვინ გაყიდის მეტს. დიანა, რა თქმა უნდა, ბაყაყები, ისინი ხომ უსახლკარო ცხოველებთან მიდიან. კნოპა, ვინც ყველაზე მეტს გაყიდის, ის იქნება ბანის გუნჩი. წარმატებები. გოგოებო, ზედმეტად ახლოს ხართ ჩვენთან, გაიწიეთ იქით. არსად არ გავიწევით. ხო, აქ ვიქნებით. ჩვენი ორცხობილები უფრო ახალია. გავყიდით და გუნჩიც დავრჩებით. აი, ისმა ერთი და იმავე დღეს გამოაცხო, ამიტომ ერთნაირად ახალია. ჩვენი იდეა ცხოველებზე იმუშავებს. აი, მოგვეცი ორცხობილები. ვა, გოგოებო, ასე ხშიათ დასხედით, მოგიტანთ. აი, თავს ნუისულელებ. ხო, მოქმედებისთვის გვინდა. ხო, უნდა გავყიდოთ. გოგოებო, რაც მქონდა, უკვე ყველა ორცხობილა გავყიდე. თქვენი აზრით, აქ დღეში რამდენს ვაცხობ, ყველაფერი იყიდება. მა, კარგი, რადგან ორცხობილა არ არის, რაღაც სხვა მაინც იქნება. ხო, არ გვადარდებს ნამცხრები, ბულკები, რამე უნდა გავყიდოთ. ხო, აი, უნდა დავბრუნდეთ გუნჩი. გოგოებო, ნამცხრები არ მაქვს, მორჩა, წადით, საქმე მოგვიყვება. აი, სვადა გასული მაინც არ არის, დაგვეხმარე და ჩვენც დაგეხმარებით. კარგი, ხო, ცუდი იდეა არ არის, მაგრამ ამის შესახებ არავის არ უთხრათ. აი, რა თქმა უნდა. აი, ეს მარშმელოები გაკუჭებულია, მაგრამ სტიკერი მოაზრეთ, რომ თარიღი არავინ არ ნახოს. სულ ესა? არა, ბევრი მაქვს, მაგრამ თქვენ შოკოლადიც დაგჭირდებათ, მარტო მარშმელოს არავინ არ შეჭამს. მადლობა, აი, ხო, ისე ჩილდერები გავხდებით. გოგოებო, მაგრამ როცა გაყიდით ნახევარი ფული უნდა დააბრუნოთ. კარგი არის. ისმაილ, არასტორის აქციელი მგონია საბიფაროშოს კარებთან რომ ველოდებით. მერე რა, ყველაზე მეტ დროს სადატარებენ საბიფაროშოში, ალბათ ახლა ცარკის წინ ტრიალებენ. გამარჯობა. და აქ რას აკეთებთ? საბიფაროშოსთან ახლოს რატომ დგახართ? გვისმენდით? რამე საინტერესო გაიგეთ? დიანა, მე უბრალოდ წარმატებები მინდოდა მესურა ახალი ჩილდერების ჯგუფის არჩევაში, ჩემპიონატისთვის. მადლობა, სმაილ, დამთავრებულია ეს საუბარი. კარგი, კნოპა, შეგვიძლია წავიდეთ? კნოპა. კნოპა, ახლა მგონი ტიმური შენ სიყვარულს აგიხსნის. გოგოებო, ახალი ჩილდერების ჯგუფს რო აირჩევთ, არ გინდა თუ აუგნიშნოთ. ჩვენ რაღაცებს ვიყიდით და შეგვიძლია შენ სახლში გავაკეთოთ. მოვიფიქრებთ, ჯერ გუნდი უნდა ავირჩიოთ. ხო, კნოპა? ეს რა, ეს თქვენს რო უბრალოდ ვიფიქრებ. დამიჯერე დიანას ვიცნობ, როცა ამბობს რო იფიქრებს, ესე იგი თანახმა. კარგი, მაგარია, ესე იგი მე და კნოპა ერთად ვიქნებით. ბავშვო, ჩემი დამსახურებით, ამიტომ ხო იცი, არა, ჩემ ოთახს მაინც არ მოგცემ. წესი თუ უნდა მომცე, დიდი ოთახი მე უნდა მქონდეს და პატარა შენ. დაწყება! ჩვენგან იყიდეთ ორცხობილები, ყველაზე გემრიელი გვაქვს. ხო, მართლა, ჭამის დროს ძნება ძალიან მაგარია. მათგან არ იყიდოთ. დასუნია ორცხობილები. ჯული, შენ ხო თქვი რომ მე ნამცხვარს აღარ შეჭამდი? მათგან არ იყიდოთ. ეს ფული დაიხარჯება უსახლკარო ცხოველებზე. ორცხობილები არ იყიდოთ. ზეფირი იყიდეთ. ხო, ჰაეროვან ზეფირს რა ჯობია? კოსტა, არ მესმის ამათ ჩილდერობა უნდათ და ტკბილო უსყიდიან. ეს მარშველოები მაინც ვადაგასულია, ისმა გამოაგზავნა. ჰეი, გოგოებო, ეს ჩვენი ადგილია. ხო, წადით აქედან. მოშორდით თქვენი ზეფირით. ეს რამდენი ღირს? 20. და ეს? 30. და ეს? ესეც 20. არა, ძალიან ძულია. ხო, მოდით ზეფირი იყიდეთ. ყველაზე გემრიელი ზეფირი ყველა $10 ღირს. არა, ასე არ შეიძლება. ახლა ყველა მათგან იყიდეს. პროვასტი საყვარელო, მოდი იყიდე რა. კარგი, რამდენი გინდა? 20.
ხორდა დაიტოვე. ნახეთ როგორი ბიჭი მყავს? გონი ვერაფერს ვერ გავყიდით საერთოდ. ფეხბურთელებო, მოდით იყიდეთ ჩვენგან ორცხობილები. ლუზერებო! ანასი არ მინდა რომ ჩილიდერი იყო, ხო, ახალი ჩილიდერების ნახვა მინდა. ჯული დიეტაზე არის. დათუნია, მიყიდე. 1 2 3. გოგოებო, ამდენს ვერ შევჭამ. არა, უშავს ჯიჯის გაუგზავნი ბანაკში. მართალია, მე ჯიჯია უცებ დაბრუნდება. ჩვენ დაბა გოგოებო, ამას შეხედეთ ბაყაყებმა უკვე გაყიდეს 1 5 ორცხობილა და ჩვენ არაფერი გაგვიყიდია. თხოვთ იყიდეთ ორცხობილა. თელი ფული წავა უცხოკარო ცხოველებთან. ჩვენგან იყიდეთ. ყველა ბურთელებო, იყიდეთ ორცხობილა, ძალიან გთხოვთ. ხო, ეს შოკოლადით არის, ეს თხილით სპორტმენებისთვის. ნასია, ვიყიდე შენგან, მაგრამ არ მინდა რომ ჩილიდერი იყო. ერთჭე ფუტოს ავიღებ. ბიჭებო, ორცხობილა რაში გჭირდება, ზეფირი იყიდეთ. აი ისმა ჩუმად გითხრა რომ ორცხობილა ახალი არ არის. მათგან ყიდულობენ და ჩვენგან არა. ხო, ერთიც არ გაგვიყიდია. გოგოებო, ხელში აიღეთ ეს ორცხობილები და სკოლაში გავიაროთ, გავყიდოთ. რა, გამორცხულია სკოლაში არ ვირბენ ამ ორცხობილებით. ხო, რაში გჭირდება ეგ? აი ეგრე? აბა გოგოებო, როგორ მიდის გაყიდვები? დიანა, ბანისგან არავინ ყიდულობს, მხოლოდ ბაყაყებისგან ყიდულობენ. ესე იგი, ერთ-ერთი ბაყაყი გახდება ბანის ჩირლიდერი. მე ვიქნები, თან ჩემმა შეყვარებულმა ყველაზე მეტი გადაიხადა. არა, ბანის არ დავტოვებ. რასაკეთებ? დიანა, ესენი წყიდიან ზეფირებს ამ ქოლმოქმედებისთვის. შეუძლიათ ბანი გახდნენ? რა, არ მესმის. გოგოებო, ხომ არ გინდა ზეფირი? გოგოებო, ეს რა არის? დიანა, ეს ზეფირია ქოლმოქმედებისთვის. ჩვენს გვინდა ბანი გავხდეთ. დიანა, გახსოვს რა კარგი იყო ადრე? გოგოებო, ამათ ვადა აქვთ გასული. წაიღეთ აქედან, ვითომ არაფერი დამინახავს, ასე უსრცხულოდ მოიქცევით. ვადა გასული, გოგოებო, ფული დამიბრუნეთ. მასწავლებელმა იქ თქვენი დახმარება მჭირდება, ძალიან გთხოვთ, დამეხმარეთ. ნასია, რა მოხდა? ხელში რა გიჭირავს? მასწავლებელო მაიკ, ბანის გუნდს ვერ დავტოვებ, ხომ გესმით ჩემი? გთხოვთ, იყიდეთ ჩემგან ეს ორცხობილები. კარგი, რამდენი შოკოლადის ორცხობილა გაქვს? მასწავლებელო მაიკ, გთხოვთ, დამეხმარეთ, ყველაფერი უნდა იყიდოთ. ყველაფერი? ამდენ ამცხარს ფიზიკურად ვერ შევჭამ. მასწავლებელო მაიკ, ახალი წელი მოდის, ვინმე საჩუქეთ, თქვენ შეყვარებულს საჩუქეთ, გთხოვთ. კარგი, ხო, რამდენი გაქვს? 25-ია მასწავლებელო მაიკ, ანუ 1000 დაჯდება, აიღებ? კარგი, ნასია, მაგრამ შენ გამხოლოდ მაღალ ქულებს ველოდები. მორჩა მასწავლებელო მაიკ, სულ ეს არის, ახლა გავცვალოთ. მადლობა, ძალიან დიდი, საუკეთესო მასწავლებელი ხართ. საუკეთესო, რა თქმა უნდა საუკეთესო, ახლა ერთი თვე მარტო ნამცხრები უნდა ვჯამო. და ბავშვებო, გაყიდვებიდან გამომდინარე, მე უკვე მივიღე გადაწყვეტილება, ვინ იქნება ბანის ჩირლიდერი. დიანა, უბრალოდ მცდარი გადაწყვეტილება არ მიიღო. ჩვენი ბრალი არ არის რომ აყიდულობდნენ ჩვენგან. გაყიდვა არც გვიცდია. გოგოებო, თუ სამივეს გააგდებენ, ჩვენ ყველა ერთად შევალთ, ყველა ბაყაყი. და დიანა, მე კნოპა დაიცადე, მოთმინება გქონდეს. გოგოებო, ჟენია და სტელა ბოდიში, მაგრამ ჩვენი ბანის გუნდიდან თქვენ უნდა წახვიდეთ. ხო, კარგი. გოგოებო, თუ გინდოდათ ჩემს გუნდში დარჩენა, მაშინ უნდა გეცადათ მაინც რომ გაგეყიდათ თქვენი ორცხობილები. დიანა, ახლა ვის აიყვან? კარგი, ბაყაყებიდან მე ვირჩევ მარის და დიანა, ყველაფერი გავყიდე. ყველა ორცხობილა. Yes, ნასია. ნასია, ვის მიყიდე 25 ორცხობილა? 25. მასწავლებელ მაიკს ყველაფერი იყიდა საერთოდ. ნახეთ. მოიცადეს რას ნიშნავს, ანუ ნასია გუნჩი იქნება? თქვი რომ სამართლიანად დავრჩევდით, ამიტომ კი ნასია იქნება და ბაყაყებიდან მხოლოდ მერის მოუწევს გადმოსვლა. გოგოებო, მივდივარ. მოიცადე, ჩვენ არა გურჩიეს ბანიში. ხომ არ გესმის, მარი წაიყვანეს და კნოპა იქნება და ნასია დარჩება. ახალ ჩილიდერებს შეგვიდე და გომბეშუები აიყვანეს. არა, უშავს კოსტა, მერის შეხვდები. მოიცადე, ანუ მე ვარ ერთადერთი ბაყაყი და ბაყაყები მაგრები აღარ არიან. გოგოებო, კარგი, ჩვენ მზადვართ. მზადვართ გავხდეთ ბაყაყები. დიანა და მე, კნოპა გამხიარულდი, შენ უკვე გუნჩი ხარ. და ჩემთვის არის მოსაცმელი? კი, რა თქმა უნდა, ჩვენი ძველი კაპიტნის. გოგოებო, მე არ წამიყვანს თქვენთან ერთად. მაგაზე დავფიქრდები. ხო, დავფიქრდებით. ბაყაყები მაგრები არიან. ხო, ნასია, შენ ისევ ისეთი მაიმუნი ხარ. მე არ მჯერა რომ 25 ორცხობილა მიყიდა მასწავლებელ მაიკს. ყოჩა, იცი რა, დიანა, სმაილი მართლა არ მადარდებს. ყველაფერი გავიაზრე, შევიცვალე. მართლა. ნასია, მაგის იმედი მაქვს თორემ პირდაპირ ბაყაყებთან წახვალ. ლეილა, გამოვაცხობთ ორცხობილებს, უნდა ვცადოთ. რა უნდა ვცადოთ, იანა, უკვე აიწყო გუნდი, ვერ ხედავ?
მე კიდევ არ ვიცი რა მელოდება, იქნებ ბაყაკებმა მიმიღონ. ხო, ვიხარია შენი ამბავი. კარგი ბავშვო, ახლა შენც ყავს ბაჭია ჩილიდერი და მეც. და ბაჭია ჩილიდერებიდან კიდევ ვინ დარჩა? მერი და ანასია. მაშინ მერისთან ყოფნა ხო არ ვცადო? ხო, ვცადე. აბა, გამარჯობა. ბანის გუნდი ისევ ერთად არის. ბანი მაგარია. ბანი საუკეთესოა. და ახლა ვინ არის თქვენი კაპიტანი? ნასია? დიანა. მიესალმეთ ბაყაყებს. ჩვენ შევიცვალეთ. ხო, და ახლა უფრო ძლიერები გავხდებით. ბაყაყებო, ისევ შეგვეჯიბრებით? ჩვენ მზად ვართ. G A M A R J U F A. გამარჯობა. ბაყაყები არასდროს ნებდებიან. ბანი ნახავთ, მალე მეც ბაყაყი ვიქნები. მოკლედ ბავშვებო, თუ მოგეწონათ და ლაიქეთ, გამოიწერეთ არხი და დააჭირეთ ზარს. უი, ხო, და მითხარით, სწორი გადაწყვეტლება მივიღეთ თუ არა. და ნახავთ ნასტია როგორ მოიქცევა. დიანა დაგიმტკიცებ, რომ საუკეთესო ვიქნები და მართლა შევიცვალე. კარგი, მაგასაც ნახავთ. ჯერ დაამტკიცეთ. წავედით კარგად. ო, სახალისო იქნება. ბავშვებო, თუ მოგეწონათ და ლაიქეთ და კომენტარით გამოიწერეთ არხი და მითხარით სწორი გადაწყვეტლება მივიღეთ თუ არა, როდესაც გუნდი ავარჩიე. ბავშვო, ეს ყველაფერი ჩემი დამსახურებით გაქვს. ახლა სამაგიერო რამით უნდა გადამიხადო? ჩემ ოთახს მაინც არ მოქცემ. რატო არა, ყველაფერი სწორად უნდა იყოს.